მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე. დღეს ჩვენ დავით ხარაიძესთან ერთად ვისაუბროთ მიმდინარე მოვლენებზე და დავიწყებ იმ საოცარი მოვლენით, რომელიც ბათუმში მოხდა. კერძოდ მოიხსენებათ, რომ იქ დეპუტატ ჩავლეიშვილის თავზე, ესე იგი, ჩამოამხვეს ნაგვით სავსე ესე ურნა პატივცემულმა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა. შემდეგ ამას კიდევ უფრო საოცრებები მოყვა, კერძოდ ის, რომ ეს გამოხატვის თავისუფლება მიიჩნიეს, ესე იგი, ნაციონალური მოძრაობის ერთმა ფლანგმა. გუშინ ეს ფლანგი იყო, ესე ვთქვათ, გამოფენილი თავის მთავარ ტრიბუნაზე, რომელსაც წარმოადგენს მოიხსენებათ გლავკანალი, ანუ გვარამიას არხი, ესე იგი მთავარი. ხოლო მეორე ნაწილმა, შედარებით რესპექტაბელურობას, რომელიც თამაშობს, ანუ ქალბატონმა სამადაშვილმა, ნუ ამაზე არ მოიწონა. და ზოგიერთებმა არ მოიწონეს კიდე. ახლა ასაგებია, რომ საქმე გვაქვს ასკარად შიზოფრენიულ მოვლენებთან. მე გულისხმობ ინტერპრეტაციას. ანუ დაუშვათ, შეიძლება ერთმა გაშმაგებულმა და გაშლეგებულმა ადამიანმა, დაუშვათ, და ნევროზებულმა, ფსიქიკურად შერყეულმა, ან რაღაცნაირად გაბრაზებულმა, შეიძლება ასეთ საქციელ ჩაიდინოს, რომ ადამიანს, ესე იგი, თავზე ჩამოამხოს ნაგვის ურნა, რაც, ნუ თავისთავად ამაზნენი საქციელია, მით უმეტეს ახლა არ იყო ეს პროვოცირებული მთლად, დაუშვათ, იმ ადამიანის მიერ, არ იმსახურებდა ახლა ეს, რომ რაღაც. მეორე საკითხია, რომ საზოგადოების საკმაოდ ეს მსხვილი ნაწილი ამას მიიჩნევს გამოხატვის თავისუფლებას. ახლა აქ არ შეიძლება არ გავიხსენოთ მაგალითები ცხოველთა სამყაროდან. მაგალითად, შიმპანზეები, როდესაც ესე იგი აგრესიულად ჩხუბობენ, ერთმანეთს ესვრიან ფეკალიებს. ხო, ზოგადად, ესე იგი, ჩვენ ადამიანებს მოგეხსენებათ, რომ ძუძუმწოვრებს განსაკუთრებით. ცხოველთა სამყაროსთან ერთნაირი ესეთი ქვედა საფეხურები და ერთნაირია დაახლოებით. Ну, ახლა ანუ და ჩვენ ეს ენაშიც ვლინდება ხშირად, როდესაც აი მაგალითად ჩვენ გალანძღვისას ხმარობთ, დაუშვათ, ფეკალიების, სასქესო ორგანოების და ასე შემდეგ. ანუ ეს ქვედა ენა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ეს ჩვენ აშკარად აჩვენებს, რომ დაახლოებით ისეთივე იმპულსებით საზრდოობთ, როგორც უმაღლესი ძუძუმწოვრები. მაგალითად, ამ შემთხვევაში ავიღოთ შიმპანზეები, ხო? ანუ ამ ეს ადამიანები რაც ისახიან, როდესაც გამოხატვის თავისუფლებაზე მსჯელობენ ასეთ საქციელის დროს, ბოლოს აუცილებლად მივლენ ფეკალიების როლამდე. აუცილებლად მათ მეტყველებაში, მათ ქცევაში, ჩაცმულობაში, პოლიტიკურ ქმედებებში და ასე შემდეგ აშკარად ჩანს, ესე იგი, შიმპანზეების და სხვა უმაღლესი ძუძუმწოვრების, განსაკუთრებით, ნუ იგულისხმება აქ, ესე იგი, პრიმატების ქცევის კოპირება. ანუ კოპირება რა, ვლინდება ეს, ესე იგი, მათ ხომ ნორმები მოშლილი აქვთ, ესე იგი, მათთვის რელიგიური ნორმები, საზოგადოებრივი მორალი, რომელიც რელიგიური ნორმებიდან გამომდინარეობს, ეს აღარ არსებობს. ესე იგი, აქვს ადგილი აშკარა სექსუალურ აღვირახსნილობას და ეს ტაბუირებაც მოშლილია და ამით ესენი გვანან ძალიან, ესე იგი, ბონობოს ჯიშის მაიმუნებს, შიმპანზეებს კერძოდ. ახლა ეს ბონობოს ჯიში კონგოში ბინადრობს, ბონობოს ჯიშის შიმპანზეები, და გამოირჩევიან ისინი რით? იქ საკმაოდ ესეთი მოყიერი ნიადაგია, კვება არ უჭირთ. ამით ხსნიან ხოლმე, ხშირად მეცნიერები ხსნიან ხოლმე იმას, რომ ნაკლებად აგრესიულები არიან და ეს მაიმუნები გამოირჩევიან იმით, რომ განსაკუთრებით მათში სექსუალური, ესე ვთქვათ, მრავალფეროვნება, სექსუალური ცხოვრების მრავალფეროვნება ჩვენი პრეზიდენტის ყოფილის არ იყოს, არის ძალიან მანიფესტირებული. და იმ დონემდე, რომ ესე იგი არ შეიმჩნევა სექსუალური კონტაქტები მხოლოდ მშობელს, ან დედასა და მის მოზრდილ ვაჟებს შორის, ვაჟ შიმპანზეებზე არ შეგვეშალოს. და დაახლოებით, ესე იგი, ჩვენ ვხედავთ, რომ აი ბონობოს ჯიშის ქცევა
გავრცელებულია ძალიან ჩვენს პოლიტიკური სპექტრის ერთ მოზრდილ ნაწილში და ანუ ახლა რა თქმა უნდა ჰეგემონში. ჰეგემონში ამან საერთოდ გამარჯვებას მიაღწია, ეს საერთოდ მოვიდა ისეთი ძალა ამ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, სადაც ესე იგი სექსუალური პერვერსიების მიმდევართა ესე იგი რიცხვის მიხედვით კომპლექტება თანამდებობის თანამდებობები. აი მაგალითად ანუ განსხვავებულობების მიხედვით, არა მერიტოკრატიული პრინციპით, არამედ აი მაგალითად განათლების მინისტრი ტრანსგენდერი, მაგალითად ვიღაც გეი, ვიღაც თავდაცვის მინისტრი აუცილებლად ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ანუ ამ ასე კომპლექტდება. ის ნუ ქალებიც უმცირესობად მიიჩნევიან და ანუ ესეთი ბოდვებში არიან და ნუ ფაქტობრივად ჩვენ ვღებულობთ ინვოლუციურ სურათს. აი ახლა რა უნდა უყო ასეთ ადამიანებს, ბატონ დავით, თქვენთან გადმოვდივარ, რა საშუალება აქვს სულდით ქმნილებას რა შეფერის ასეთ შემთხვევაში, როცა ეს სრულიად შეშლილი ადამიანები აი ასეთ ქცევას, როგორც არის ნაგვის ადამიანისთვის ნაგვის ურნის თავზე ჩამოყრა, მიიჩნევენ გამოხატვის თავის ადამიანის ცენტრალურ უფლებად მიიჩნევენ. ხო ბოლოს ხო თქვენ როგორ ფიქრობთ, გადავლენ ესენი ფეკალიების როდას თავიანთ წინაპრების კვას გაუყვებიან თუ არა? აი საინტერესოა. დაუბრუნდებიან. დაუბრუნდებიან ხო. დარვინისტები რო არიან? ხო არიან ხალხი, დარვინისტები ვართ თუ ეძახიან. კი, დარვინს აღიარებენ. მე მაგათ შევარქვი მოლაპარაკე მაიმუნები. იმიტომ რომ წინაპრებად თავიანთ წინაპრებად მაიმუნებს აღიარებენ. ხო აღიარებენ და ყარადგანან ამ აღიარებაზე ამტკიცებენ რომ მაიმუნი შთამომავლები არიან, ანუ მოლაპარაკე მაიმუნები არიან და ასევე თქვენ როგორც ბრძანეთ ეს გარდაუვალია, უნდა დაუბრუნდნენ ერთმანეთს წინწუხის შესხმას და ფიგალიების ხორცნას. ისე თეორიულ ნაწილს დაუბრუნდეთ, ჩინელები ეშმაკს ეძახიან მაგალითად მაიმუნ ღმერთს. ღმერთ მაიმუნს. ღმერთ მაიმუნს, ხო. და კარგი, სწორად არის ეს შედარება, რომ სწორედ მაგაშია. თავიანთ ღმერთად ეგენი ეშმაკს აღიარებენ. ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთი არ უყვართ, ხო. უზენაესი და შემოქმედი და იმას აბრალებენ შემოქმედებას და იმის შემოქმედება კიდე მაიმუნობაა და მაიმუნებს ემსგავსებიან კიდეც. მაიმუნებს ადამიანის სახეს კარგავენ და მაიმუნებს მსგავსები ხდებიან. გარდაუვალი ესეთი რამე. უბრალოდ მე ახლა თან ვფიქრობდი, რომ უსმენდი ამ ჩვენს გულისწოხილს გამოხატვას და რაში არის თვითონ ეს ადამიანები, მიზეზი რაშია, თვითონ ეს ადამიანები არიან ესეთი ცუდები თუ თვითონ მართველობის სისტემა რაც დღეს მოხვეული აქვს სამყაროს ისეთი რომ ცუდ ადამიანებს ამოარჩევს და ნიშნავს სელექცია. უარყოფითი სელექცია, ხო, აი ზუსტად ეგრე გამოდის. ჩემის ცოდნით და ღმარწმენით ეს თვითონ სისტემა არის ესეთი შექმნილი, რომელიც თავს მოხვეული იყო ასეთ ქვეყნებზე, რომლებიც შეცვალეს, განსაკუთრებით მესამე ქვეყნებს რო უძახიან, ხო, განვითარების მხრივ, რომელიც ამერიკელებმა ჩამოაყალიბეს, ნუ ევროპელებმა, ასე რომ ვთქვათ, არა მარტო ამერიკელებმა, დასავლეთელებმა, წინ წასულმა ქვეყნებმა, ეგრეთ წოდებულმა, შექმნეს ეს სისტემა აფრიკის ქვეყნებისთვის. როცა იქ მიდიოდა ბრძოლა აფრიკის დასაპყრობად, აი საბჭოთა კავშირს და დასავლეთს შორის, ცივი ომი რასაც ერქვა იმ პერიოდში, თუმცა აფრიკაში ცხელათაც მიმდინარეობდა ყველაფერი. რა თქმა უნდა. რომელ ქვეყანასაც გამოგლეჯავდნენ ხოლმე ჰელიდან ეს დასავლეთელები, იქ სწრაფად რო გაეკეთებიათ რეორგანიზაცია, მოიგონეს ეს სისტემა, მიმართვის დაწერეს ეს ეკონომიკსი, რაც დღეს ეკონომიკის თითქოს საფუძველი არის, რომელიც მიზანი იყო, რომ ამოერჩიათ იქ მეტნაკლებად მოაზროვნე ადამიანები, იმიტომ რომ აფრიკა ძალიან სავალალო მდგომარეობაში იყო. ხალხის მოძებნა, მართველობის უნარის მქონე ხალხის მოძებნა ძალიან ძნელი იყო და ეს შერჩევის პრინციპისთვის, რომ გაემარტივებიათ თავიანთი მართველობა, აი ნაუცბათევად 70-იან წლებში მოიგონეს ეს სქემა, რომელიც მერე იქცა დამონების პრინციპად, აი ამ ლიბერალიზმის დახმარებით. იდეოლოგიური საფუძველი მიემატა ამას და
აფრიკა მდიდარი ქვეყანაა ძიახისეული. კონტინენტი უზარმაზარი სიმდიდრეა. ძა ძალიან ენით აუწერელი. ალბათ რუსეთის ვერ შეედრება ჯამში, ჯამურად რო დავაჯამოთ. ჯამურად ვერ არა თქო, ჯამურად ვერ. რუსეთი შეფასებულია 75 ტრილიონს, ძიახისეული შეფასებულია 75 ტრილიონ დოლარად, მაგრამ როგორც კონტინენტი არა, როგორც ქვეყანა, ყველა პირველ ადგილზე როგორც ქვეყანა. როგორც მთლიან უზარმაზარი ტერიტორია. უზარმაზარი რესურსები, სოფლიოს რესურსების 45% ვარაუდობენ, როდესაც მოსახლეობა 1.5 და რაღაც პროცენტია. ხო, წარმოვიდგინოთ. ნუ დაზვერილი რაც არის იქიდან. აცა რაც დაზვერილი არ არის კიდევ. ხოი, ხიმციებზე კიდევ. საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. აი ესეთივე სქემა, აი ეს და გადმოიტანეს მე საყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან. გამზადებული სქემა 90-იან წლებში რომ დაიშალა საბჭოთა კავშირი, შესაბამისად მოხდა ამის გამოდანა. ახლა რაღაც უნდა ეს დაწვრილები სხვა თემა არის ალბათ ამაზე საუბარი. უბრალოდ მე რამინდოდა თქვა რომ სათავეში რა თქმა უნდა დგას ადამიანი და ამ მართლობის სისტემას ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის ისეთი ადამიანების არჩევა სათავეში, რომლებიც ადვილად სამართავი არიან. და პირდაპირ ხაზგასმით არის ეს ინსტრუქცია, რომ ადამიანები უნდა იყვნენ უარყოფითი ქცევის, უარყოფითი საქციელის. ხო. კი. კომპრომიტირებული, ასე ვთქვათ. კომპრომიტირებულები და დოკუმენტირებულად კომპრომიტირებული. დოკუმენტირებული ეს არის. ხო. ან თვითონ უნდა იყვნენ ხელმოწერილები ამ საქმეზე, ან და ეს უნდა იყოს ფარულად შედგენილი ეს დოსიეები, გადაღებული ჩანაწერები. ამ სისტემაზე ინკუბატორი. ხო. ამიტომ აქედან გამომდინარე თვითონ ამ სისტემის ამ სისტემიდან შეუძლებელია მივიღოთ რამე სარგებელი ხალხისთვის. ხალხისთვის სასარგებლო იმ ქვეყანას, რაც ქვეყანასაც ეს მორგებული აქვს ეს სისტემა, იმ ქვეყნის ხალხისთვის სასარგებლო შეუძლებელია გამოვიდეს. იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც არჩეული არიან სათავეში, არჩეული არიან არა იმისთვის, რომ სიკეთე აკეთონ, არამედ იმისთვის, რომ ემსახურონ დამპყრობლებს, მათ ბატონ პატრონებს, ვინ ჩაიგდო ხელში ეს ქვეყანა. ნეოკოლონიალიზმი. ნეოკოლონიალიზმი, ხო, უფრო მეცნეული ტერმინით რო ვთქვათ, ეგ არის დღევანდელი მართლობა, როგორც აფრიკის ქვეყნებში, ისევე ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში. თუმცა ამას დღეს დაარქვეს დემოკრატია და ამის საფარველის ქვეშ უკვე მივიღეთ საერთოდ გასაოცარი სისტემა. ადრე თუ ვთქვათ, შედიოდა ოფიციალურად ხდებოდა კოლონიის დამყრობა იარაღით, ხელში, დროშებით, ამით ყველაფრით და დამყრობელი პასუხისმგებლობასაც იღებდა და რაღაც დადებითი მომენტებიც ბევრი იყო. ასე ცივილიზაცია რო ვიხმაროთ სიტყვა, რაღაც ცივილიზაციის მომენტები შექონდა იქ ქვეყანაში. დღეს აღარაფერს აღარ აკეთებენ პირიქით. მახსოვს, ის ჩვენ გვეუბნებიან, რომ თქვენ რომ ცუდად იქცევით, ეს თქვენი არჩევანია. დემოკრატია. ის რომ ისინი ცუდს ახალისებენ, ეს თურმე არაფერი არ არის. თურმე ჩვენი არჩევანი ყოფილა. ცუდი და კარგი ყოველთვის არის, ხო? როგორც აი სკოლაში იყო ხოლმე 2-სანი და 5-სანი ერთნაირი რაოდენობა იყო 2-2-3 კაცი და დანარჩენი უმრავლესობა იყო შუაში, ხო? 3-ებზე და 4-ებზე სწავლობდნენ. ზოგი ხან იქეთი იყო, ხან 2-იანს მიიღებდა, ხან 5-იანს მიიღებდა. აი მერყევები, ხან იქეთ, ხან კარკისკენ, ხან ცუდისკენ. ისეა მთელი სამყაროც მოწყობილი და ეხლა შენ თუ გინდა რომ ფრიადოსნები ყავდეს კლასში წარმატებული ხალხი, სხვანაირად უნდა იმუშაო და თუ კიდევ ოროსნები გახდეს, აი ზუსტად ამ სისტემით უნდა იმუშაო, რასაც დღეისთვის და თავს მოხვეული და სწორედ ეს ოროსნები დღეს წამოწიეს აი სწორედ ამ ხალხის სახით, ვინც გამოვიდნენ იქა და ნაგვის ყუთებს აცვალენ თავზე. რომ შევხედოთ სიტუაციას, ეს ხალხი, ადამიანები, ვინც ეს ნაგვის ყუთი ჩამოაცვა თავზე, თვითონ უნდა იყოს სანაგვეზე და რაც შინაგანად აქვს, ის გააკეთა. რა სადაც უნდა იყოს თავისი ადგილიდან მოვიდა და ის შეასრულა რაც უნდა. კოკასა წყალსა, კოკასა შინაგანად დგას, იგივე წარმოზნინდების. გააკეთეს კიდეს ის რაც შეეძლო დააკეთებდა. ხო. ტარაკანას ვერ აიძულებ რომ მოლაღურივით იჯიგჯიგოს, ხო? ის ტარაკანის საქმე ტარაკანაა. თუ დაუჯდები იმას, გეტყვის წამოი კანალიზაციაში ჩავძრეთ, იცით იქ მეფე ვარ რომ გეტყვის და დახვატიშებს იქ. აი ეს შეუძლიათ ამ ხალხს. სამწუხაროდ ასეთი ასოციაცია და შედარების სურვილები ჩდება ჩემში და ახლა რას უნდა მოველოდოთ ჩვენ ამიტომ? არაფერს კარგს, უბრალოდ მე იქეთ გადავხედავდი.
ცოტა წინ გადავდგავდი ნაბიჯს და ეს დღევანდელი სამყაროს არეული მართველობის სისტემაში ახლა რაც ამერიკაში მოხდა მაგალითად ამერიკაურმა არჩევნებმა იმ ცოდნით და იმ ინფორმაციით რაც მე მაქვს მაგალითად პრაქტიკულად მიყავხარ ადამიანი უიმედობამდე სულ იმიტომ რომ რა აზრი აქვს ამ ქმედებებს თუ მან ვერ მიიღო ვერანაირად თუ ვერ გაკეთდა ხორჩესმა ვერ გაკეთდა და ვერ დამკვიდრდა ვერანაირად ულაპარაკობთ აუშოთ რა ულაპარაკობთ აუშოთ ხო რა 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 მნიშვნელობა აქვს ამას რა შედეგის მომტანია უბრალოდ გულს ვიხარებთ ჰაერს ვარხევთ რაღაც იმპულსებს გამოვცემთ ტალღებს უშვებთ მძიმდება და მძიმდება ყოველდღიურად გარემო და ატმოსფერო ეს იწვევს კიდე ამ სულიერ შიზოფრენიას გაორებას და ამ შიზოფრენიული მოვლენები კიდე გამოდის ქუჩაში მithumetes როცა ხდება ესეთი დაძაბულობა ეს კარჩაკეტილობა ესეთი შიში მუდმივი ლოკდაუნი ავადმყოფობები როლებს რეალურად შეხვდა და რეალურად მოვინელეთ და ის კიდე თავის მძიმე შემდეგ სიმპტომებს ავლენს და კიდე უფრო დრგუნავს ადამიანების განწყობას ეს ცხადია ეს მას შევყავართ უფრო ღრმად და ღრმად კრიზისულ მდგომარეობაში როცა პროცესი პრაქტიკულად აი ჯანტის ბოჭკას უახლოვდებით როდის აფეთქდება მარტო მეთმა იცის როგორ უნდა დაკავდეს ესა და შეკავდეს მარტო კაცრი მართლობა და სულიერი სიმტკიცე არის იმის გარანტი რომ რა ეს არ შევიდეთ ამ უბედურობაში რა უნდა ვქნათ ახლა ვის უნდა დაუჭიროთ მხარი ვინ უნდა მოვამაგროთ და ვის უნდა მოვთხოვოთ პასუხი აი ასეთ მძიმე მდგომარეობაში ხო ისმის ეს შეკითხვა კი ისმის და თან ეს შეკითხვა ისმის მთელ საზოგადოებაში და დიდხანს დიდი ხანია ისმის და რა გვეშველება ეს არის ცენტრალური კითხვა რაც საქართველო მოიპოვა დამოუკიდებლობა ალბათ ყველაზე მეტად ისმის შეკითხვა ასეთი ეს ეგზისტენციალ რა გვეშველება ან უბრალოდ უფრო ესეთ ფორმით უფრო მწვავე ფორმით გვეშველება რამე ანუ ეს გვეშველება რამე უკვე რა გვეშველებას გამწვავო ესეთი მაღალ რეგისტრაციული კი ეს არის ხო ლომის მანძილზე ერთი და იგივე შეკითხვა ხო და უკვე თან ამ გვეშველება რამეშიც ისმის წინასწარ პასუხი ინტონაციები ასეთია ანუ და უკვე იუმორშიც გადავიდა ეს გვეშველება რამე საინტერესო არის ამის ევოლუცია ამ კითხვის ხო და ახლა ჩვენ რაცაც ფიქრობთ ახლა მართლაც აბსოლუტურად სწორად ახსენი რომ ეს უარყოფითი სელექცია კადრების ნუ ეს რა თქმა უნდა მიზანმიმართული და კარგად დამუშავებული ესე ვთქვათ ტექნოლოგია და ამას ქვია ინკუბატორი ამ ტექნოლოგიას ცნობილია ეს ამ ტექნოლოგიის ესე იგი ავტორებიც კერძოდ პარამეტრებიც და ასე შემდეგ და ეს ხორციელდება მესამე ქვეყნებში და რაც თავი არა მარტო მესამე ქვეყნებში თვით იმ ქვეყნებში სადაც ეს გაჩნდა და ვისა გონიათ რომ დაუშვათ ეს ამერიკაში ამერიკელი ხალხი რაღაც დომინირებს სხვა ხალხებზე ან და სხვა ყველა ხალხი ფაქტიურად მოქცეულია ერთნაირად ამ თვითგანადგურების ფერხულში ერთიანად მთელი კაცობრიობა დაურბივართ ასე ჭიანჭველებს აქვთ ასეთი ფენომენია სხვადასხვა ძალიან საინტერესო ადრე დავწერე ამის შესახებ მაგას ქვია ჭიანჭველების სასიკვდილო რბოლა აი უეცრად ერთი დიდი საჭიანჭველე რო წარმოვიდგენ კოლონია ჭიანჭველების იწყებს სირბილს წარმოსახვითი წრის გარშემო ანუ წრეზე დარბიან ყოველშვილ შეუძლიათ მაყურებლებს დაგუგლონ და ნახონ. ესე იგი წრეზე იწყებენ სირბილს. და ეს გრძელდება მანამ სანამ ეს ჭიანჭველები არ იხოცებიან ამ სირბილით. ამას ქვია აი წარმოსახულ წრეზე ესე იგი არავინ არც ვერანვერ ხსნის რა ხდება. ვინ დაუხატა ეს წრე? არა ხო, არა ვერანვერ და ეს გადაღებულია. რამდენი ხან დარბიან და დარბიან, დარბიან, დარბიან და ჯერ და ყველა იხოცება. ანუ აი ეს არის კაცობრიობის დღევანდელი მდგომარეობის ძალიან ესეთი სურათი. ანალოგია. ანუ ჩვენ მთელი კაცობრიობა დაურბივართ რაღაც წარმოსახვით ქიმერებს მიждდებთ.
რომელიც ეს კიმერები წარმოიშვა სადღაც მე-18 საუკუნეებში ევროპაში, ესე იგი ლიბერალური იდეოლოგიის ჩამოყალიბებასთან ერთად, ამას ლაპარაკ სრული პასუხისგებლობით, რომელმაც მიაღწია თავის რაღაც აბსურდის პიკს უკვე ნეოლიბერალიზმის სახით, როდესაც ესე იგი ადამიანის ყველა გამოვლინება დაყვანილია ბაზარზე და ეკონომიკურ, ესე იგი, ან მოგებაზე, სარგებელზე და ამას ემსახურება და ესე იგი ფაქტიურად ადამიანი, რომელიც ღვთის ხატა შეიქმნა და რომელიც გამოვლინებებიც ვიცით ჩვენ, ხო? ჰომო საპიენსი აღარ არის. აღარ არსებობს. არსებობს ჰომო ეკონომიკუსი, რომლის ცნობიერება და აი ამ ეკონომიკური იმის ნეოლიბერალური იდეოლოგიის მიხედვით ფაქტიურად ადამიანის ცნობიერება რაღაც მოლუსკის ცნობიერებამდე დაიდავიდა. ბირჟაზე ესე გაიზარდა და შემცირდა გაიზარდა. ანუ ესე იგი და ჩამოყალიბდნენ ეგრეთ წოდებული ეკონომიკურად, მოდი ესე რა დავარქვათ უფრო კორექტულები რო ვიყოთ, ამ ეკონომიკური ხედვით, ან მამონას ხედვა ძველებურად რო ვთქვათ, მამონას ცნობიერება ჩამოყალიბდა, სადაც ადამიანებს სრული სერიოზულობით დაგიწყდებოდ კიცებას და ყველაფერი დაიყვანება ფულამდე. ფული არის მთავარი. ანუ ახლა ის რომ ის ფაქტები რომ აი მაგალითად ახლა ბეთჰოვენისთვის რამდენი ფული არა ესე იგი ვისაც ბევრი ფული აქვს ახლა სიტყვაზე ხო ყველა ერთად რო გაერთიანო მადგან ვერ გადაადნობ და უშუალოდ ერთ ბეთჰოვენს ვერ გამოიყვანო პროფესორიდან ერთ გუეთეს რაც არ უნდა ფული დახარჯონ ან ვაჟაფშაველას ან რუსთაველს ან დაუშვათ ვერცერთ სულიერად მყარ ადამიანს შეიძლება ვერ იპოვო ვერცერთი მაღალი სულიერი თვისებების მქონე ადამიანი არაფერი არ ვთქვა წმინდანებზე დაუშვათ არაფერი ნუ მიმებზე არ ვლაპარაკობ წინასწარმეტყველებზე და ასე ანუ ეს ელემენტარული საკითხი რომ ეს ბაზარზე არ დაიყვანება მაგალითად რომელიმე დიდი მეცნიერი რომელიმე დიდი არისტოტელე მაგალითად აი რაც არ უნდა ფული გქონდეს, არისტოტელე შეიძლება ვერ გახდე. და მეორე კიდე ესეთი რამეც არსებობს ახლა. დაუშვათ, საიქიოში ფული არ ირიცხება. აშკარად, რაც არ უნდა ბარათები ქონდეს, ვიზა, ეს არ არსებობს. ესე იგი, საიქიოში არ მოგივა. მე მგონი ეს ჭეშმარიტებაა რა. ყოველ შემთხვევაში ჯერ არ დადასტურებულა ესე იგი, რომ აი მაგალითად ოკეი არ მოსულა იქიდან. თუმცა ზოგიერთები ტელეფონებს აყოლებენ. აყოლებენ ხოლმე და. აი ეს რა ქვია, ცნობიერების, აი ეს პროკრუსტეს სარეცელი რო არის, ხო? ჰერაკლემ რო მოკლა ეს პროკრუსტე. სხვაშორის ბერძნულ მითებში აი ეს ადამიანის სულიერი ესე ვთქვათ უტობის, ანუ ხეიბრობის საკითხები ძალიან საინტერესო იმეებით, ანალოგიებით და სურათებით არის გამოხატული. სინამდვილეში სულიერ სამყაროზეა ლაპარაკი. და არა რო იძახიანოს აბნახეს ახლა ამბენ შაპები და ეს რას ზღაპრებია, ზღაპრების სახით არის გადმოცემული სულიერ ჭეშმარიტები. ხო. ახლა რა შეეხება ახლა გადავიდეთ მეორე საკითხზე. ესე შეერთებულ შტატებში ახლა რატო ვიცინით ჩვენ ამ მოვლენების ყველა უნდა შევეცადოთ რომ გამოვიყენოთ სარკაზმი და სატირა. სხვანაირად ამ მოვლენების აღქმა რაც ხდება შეუძლებელია. ხო, ადეკვატურად ახლა ნუ რაც თავიდან თქვით ახლა ამის მაგალითად იქაც თავარაღზე ხდება. ან ტევ პირველში რო ხდება მაგალითად ქალბატონი ინგა ახლა მე სულ ისეთ ამასინათ გა ამასინათ ესე იგი ვერ უყურებ მართალი რომ გითხრა აღარა მაქვს ეტყობა როგორ ჩანს უკვე ვეტერანი ვარ ნერვები აღარ მაქვს იმიტომ ვერ უყურებ იმიტომ რომ ეს რაღაც საოცარი ფენომენია უკვე ეს რაღაც ისეთი რანგის ტოქსიურობას მიაღწიეს როდესაც უკვე შეხება კერა შეხედვაც კი საშიში ხდება ანუ ნორმალური ადამიანის ნერვული სისტემისთვის და ისინი ვინც ამას უყურებენ რეგულარულად, კეთრად გამოხატულ გარეგნულად ემჩნევათ უკვე. ლაბარაკზე არა ვინც უჩი როგორც კი დაიწებენ, იმ წუთში ვარჩევ ხოლმე რომელ ტელევიზიას უყურებენ. აი
თუ უყურებენ ტელევიზორს, ამიტომ ვცდილობ რომ ასე არ უყურო და ისეთი განცდა გამიშთა რომ კალათონი ინგა საფრთხის წინაშე ედგას, ესე იგი შეიძლება უეცრად ის რაღაც აფეთქებში ირანი აფეთქება მოხდეს ღია ეთერში და რაღაც შემეში რო შევხედე ეს გალეწილი მთვრალი გვარამია რომ ნახე კიდე იქცა ომიგდოე და ეს ელისოკილაძე და ეს შემადგენლობა ნუ და აქ წარმოვიდგინე რომ ამათ აქვთ ესე იგი რაღაც ათასობით ადამიანი უყურებს ღია ეთერში ნუ კიდევ კარგად ვართ კიდევ მართლა კიდე კარგად ვართ მართლა ყარები ვართ ღმერთს მართლა ხო იმიტომ რომ ახლა ეს ვიცალა რა უნდა უშველო ახლა ამ ადამიანს ცოტა ხანი რომ დაუშვათ აი მაგალითად საირმეში გაუშვა პროცედურებზე ან იმაში წალტუბოში ან უკეთესი იქნება აი ტალახები როა აი მენჩში ახტალაში რაღაცად ხო ტალახს მიჩოული არიან. ტალახს რო ფიზიკურად მაინც იქ თან დაისვენებ რა ტოქსინები გამოუვათ, იმიტომ რომ ეს ფორები გაიხსნებათ რაღაცა, იმიტომ რომ ეს აი ეს ჭიანჭველების რბოლასავით არიან, ზუსტად ეგენი არიან წამყვან ჭიანჭველების ფოთაშორის. ვინ პირველმა დაიწყო ბოლა, აიგენი მიუძღვიან ამ ჩვენ საჭიანჭველებს ამ სასიკვდილო იმის წრისკენ რა, რომ ვეღარ ჩერდებიან. და ჩვენ ახლა ვცდილობთ რომ სასიკვდილო რბოლიდან ჭიანჭველების რაღაცნაირად გვერდზე განვდგეთ და რაღაცნაირად აი ეს წრედი გავარღვიოთ ხო აი ამაში ნამდვილად ჩვენ ესე ვთქვათ ფუნქცია გვაქვს თვილა არ ვარხევთ ჰაერს იმედია ამჯერად ზოსო ალბათ ამას ობიექტური მიზეზებიც აქვს აი დღესდღეობით რომ ამდენი ხანი შეგყარეს ჩაკეტილ სივრცეში. არა, მაგრამ ჩაუკეტავშიც იგივე გაკეთეს. ისინი აკეთებენ, მაგრამ ის ყარყარეები არიან. ამ ხალხის დაძაბულობას ცდილობენ გამოიყენონ და თავიანთი რაღაც მიზნები გააკეთონ. აი, უთავ სათავეში ჩაუდგენ ამ ამბოხსულს. მაგრამ ეს რეალურად არის დაძაბულობა. ადამიანები მართლა უკიდურეს გაჭირვებაში ვარდებიან, უკვე ეკონომიურადაც თან სულ გაუგებარი ხდება. ერთს რატო შეუძლია თავისუფლად იმოქმედოს, მეორე რატო არის შეზღუდული, რა მიზეზით, რა იხსნება, რა იკეტება. Ну, ლოგიკური ახსნები არ ჩანს. არავით არის. თითქმის 80%-მა ქვეყნის მაცხოვრებელმა უკვე გადაიტანა ეს საავადმყოფობა, თუ მეტმა არა. შეაგ ერთი წლის უკან დღევანდელ წელს ასე მოყოლებით, ხო? პრაქტიკულად ეს პანდემია როგორც ესეთი უკვე აღარ არის. ჩვეულებრივ ესეთ რეჟიმში გადავიდა. დაძველდა ეს ვირუსი, ესეთი ძაფრი გავლენა აღარა აქვს. ახლა ახალი მოიგონეს კიდევ რაღაცა, რომ ბავშვების პატარა ბავშვებზე, ჩვილებზე და პატარებზე, პატარა ასაკის ბავშვებზე მოქმედებს რაღაც ახალი ვირუსი წამოვიდა ინგლისური, ესე თავიდან აპირებენ, ესე იგი ხალხის დაძაბულობის გამძაფრებას კიდევ. შეუძლებელია ამდენი მოწმენა, ყველაფერს ზღვარი აქვს, რა თქმა უნდა ეს გასკდება. ამიტომ უნდა დარეგულირდეს ეს ჩვენმა მთავრობამ უნდა მიაქციოს ამას ყურადღება, შეუთანხმოს ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციას. სოფლიო ორგანიზაციის ხო გიჟებს შეუთანხმოს, რომ რაღაცა ის მაინც მივიღოთ, აი მაგალითად ვინც მოვიხადეთ ესა უკვე მოხდილი გვაქვს ბატონებივით, რაღაც დაგორბენიებენ პირბადეებით. ღიასივცეში. ღია, გინდა ღია იყოს და გინდა ჩაკეტილი. ჩვენ აღარც მიმღები ვართ და აღარც გამცემი ვართ და არც გარედან გვაქვს საფრთხე, არც შიგნიდან გვაქვს და რატო აი რა მიზეზით უნდა დოკუმენტატისაც რატო უნდა ვიღო და უშო. ხო, რატო უნდა ეს შეზღუდა მაგალითად ჩემზე პირადად რატო უნდა მოქმედებდეს, როცა ის გადავიტანე ეს ყველა. არა, ჯერ ერთი მოდი ესე თქვა ღიასივცეში, მოდი ესე თქვა ღიასივცეში, რას ნიშნავს ღიასივცეში პირბადე? ანუ რა არის ეს? რა ფენომენია? ღია სივრცეში მაგალითად მე ერთხელ ტყეში ვსეირნობდი ზემოთ პლატოზე, ვის არ მაქვს რა ქვია ეს, იქ გადავდივარ ხოლმე და ზემოთ ის არის. Ну, ლანდშაფტური რეკრეაციული ზონა, მოდი ასე ვთქვა, ჯერ არ შეხებია урბანული ის. პარკი ვითარ მაღლა ავდივარ ხოლმე თაში. იქ რამდენიმე ადამიანი შეხვდა პირბადით. იქ შეხვდა რა? ტყეში, ტყეში შეხვდა პირბადით, ახლა ციკლთან ერთად. ახლა, ну, ეს ხომ შიზოფრენიის უკიდურესი ნაირსახეობაა, იმიტომ რომ ღია სივრცეში ახლა, ესე იგი, ეს ფუნდამენტალურად შეუძლებელია ასეთი რამე, იმიტომ ახლა ამ ხალხს
ცნობიერებაში რა აქვს, უგონიათ რომ ეს ვირუსი თლიან ვირუსი თლიანად არის სამყარო გაჯერებული და შესაბამისად სულ უნდა იყო პირბადით, სულ ასე უნდა იცხოვრო ღია სივრცეში. ერთი ფოტო ნახე ზღვაში, მითი რა ქვია, რეზინის ხელთათვანებით პირბადით წავედი. ანუ ეს საითკენ მიდის ახლა ეს ყველაფერი? ეს საითკენ მიდის? ეს იყო ფსიქოსოციალური მოვლენა გახდა ეს პირბადე. ანუ ადამიანებს ვეღარ წარმოუდგენიათ, რომ მოდესმე იარსებებენ პირბადის გარეშე. ხო, ჩოვლებათ იქცა უკვე. ჩოვლი პირბადის გარეშე. ახლა მეორე მხრივ არიან კიდე ასეთი COVID, რა დავარქვა, COVID პატრიოტები კი არა, COVID-ის თაყვანისმცემლები თუ რაები არიან. ანუ უდმივად ესე იგი უნდათ გაუტკბათ ეს შიში და უნდათ რომ იცხოვრონ შიში. და სხვები, ვინც შიშია, ვისაც არ უნდა შიში ცხოვრება, მათ მიიჩნევენ ასოციალურ ელემენტებად. შიში არის მთავარი პრობლემა ადამიანის. და მოგიყვანთ ციტირებებს სახარებიდან, ან და თუნდაც ვეფხვის ტყაოსნიდან, ხო, რა უარეა მამაცსა ომში განპირისხვეჭველსა კაცი ჯაბანერთა რომელი ერთი თქვა, შიში არის მთავარი. სატანის ერთ-ერთი მოქმედებელი. რა თქმა უნდა, ყველაზე დაბალი ვიბრაცია, რომელი ვიბრაციის განცდის დროსაც ადამიანს უარდება მთლიანად სასიცოცხლო ტონუსი, იმუნიტეტი და მისი ხდება მოწყვლადი, ანუ იმუნური სტატუსი მისი ცირდება და ხდება მოწყვლადი ნებისმიერი ვირუსის მიმართ და ავადმყოფობის მიმართ. ეს დადგენილ სამეცნიერო ფაქტებია, უცებ შიშს ნერგავ მიზან მიმართულად საინფორმაციო საშუალებითან, ახლა არაცნობიერში ექიმი რო ხარ და თეთრი ხალათი გაცვია და თანამდებობა და ისა, ხო, ადამიანი ავტომატურად იჯერებს საჯარო სივრციდან იმას, რა ქვია, მოწოდებულ ინფორმაციას, არაც მისი, არაც ნობიერი, და ავტომატურად ის მუდმივ შიში ცხოვრობს. შიში კი არა, იმედი უნდა ინერგებოდეს და რაციონალური მოქმედებები უნდა ინერგებოდეს. ადამიანები მოკვდავები ვართ. მაშ ესე იგი რას ამბობენ? რას ამბობენ ესე? ნუ წინასწარ უნდა მოკვდე. ანუ მოუკვდი წინასწარ, რომ ავატარ გახდე. აი ესეთი ლოგიკაა, მაგალითად, როგორ ლოგიკაა, იცით, რომ აი მაგალითად ახალგაზრდა ადამიანი წესით, ხო, უფრო ჯამრთელია და უფრო მეტ კარგი იმუნიტეტი აქვს და მეტი ამტანი, ხო არის? ხო? აი მაგალითად პროსტატა, ხო, შეიძლება რომ ადამიანს დაემართოს ხანში შესულ ადამიანებს პროსტატა ემართებათ კაცებს, ხო? დიდია ამის პროცენტი, შეიძლება არ დაემართოს, მეტნაკლებად დაიფაროს, მაგრამ ემართებათ. ამ დროს უჭირთ პროსტატის ამოჭრა. და ამიტომ წინასწარ რო ამოიჭრათ, ხო, ეს ლოგიკაა რა. ანუ რას გეუბნებიან, რაცო, არა ბავშვობაში რო დაყვანო. ბავშვობაში რო, ხო, იმიტომ რომ მე ხო შეიძლება რომ ვერ გადაიტანო. ხო, ამიტომ წინასწარ უნდა ამოიჭრა, ხო, ჯობია. აი იგივე ლოგიკაა, როგორ შეიძლება ადამიანი მოკლა მშიერი იმ ლოგიკით, რომ შეიძლება ავად გახდეს. ეს ხო ყოველგვარ რაციონალისტ ეწინააღმდეგება. რას ნიშნავს? როცა მოყავთ გერმანიის და ინგლისის ისა, იმათ მარაგები აქვთ ელემენტარული და მდგრადობა სოციალური. და საქართველოში ჩვენ უკვე დავდექით სრული კატასტროფის წინაშე, ხო? და ახლა ვისაც გონია და უმრავლესობას ახლა რო უჭირს, ну ქართველი კაცის ბუნება გაჭირვების გამო არ გამოდის და აი ამის იმედია და ახლა გამოვა სხვა მოტივით და ეს გასათვალისწინებელია. ის არც არ მიდის ეს უკმაყოფილება, ეს მისი უკმაყოფილების ქიმია გროვდება და მე ფეთქდება და ვიღან ამის რაციონალური აქმა შეუძლებელია, რაში გამოიხატება და სადა ფეთქდება, ხო, რომელი იმაზე გამოჟონავს და სადაც ეკიდება ცეცხლი არავინ არცის და ამიტომ ახლა ეს მიდგომა რო იცი რა, ახლა მე მოდი ამას აუგზავნა, იმას აუგზავნა, ახლა ეს მოლები ხსნი და ტრანსპორტი არ არის. ამ მოლებში ვინ ივლის, ესე იგი, რა გამოდის? ვისაც მანქანა ყავს და იმით მიდის. ჯერ ეს მანქანებიც ესე განუწყვეტელი, ქალაქში განუწყვეტელი ისინია საცობები. ანუ ამას ყველაფერს მოდელირება ჭირდება, დათვლა ჭირდება, ადამიანი კონკრეტული ის ჭირდება ყველაფერს, კაცო. არავინ არ ამბობს იმას, რომ დაუშვათ რაციონალური ნაბიჯები არ უნდა გადაიდგა შესამცირებლად, დაუშვათ ყველა მიმართულებით, მაგრამ როცა შენ ახლა ირაციონალური მეებს აკეთებ, თან არც განმარტავ წესიერად. ხო, რა მოსაზრებით გაკეთდა ეს? ხო, რა მოსაზრებით გაკეთდა? 9 საათი და მორჩა. ხო, და შემდეგი ნაბიჯი რა იქნება? ხო, ან შემდეგი ნაბიჯი რა, მუდმივად რო ეუბნები ადამიანებს, ვიცი რა არ იქნება, ახლა ახალი და შტამი შემოდა, უნდა იყო იქ მოკვდი მშიერის აშში.
და შვილებიც განათლების გარეშე, ესე იგი, ბავშვები საერთოდ, ნუ ყოველგვარ რეჟიმის საერთოდ, ესე იგი, სახეობა საფრთხის წინაშე დადგა, საერთოდ როგორც ადამიანები და დგებით საფრთხის წინაშეაც. და ეს აბსოლუტთან ამბობენ რომ არა, იცი რა ახლა. აღარაფერს ესე იქნება მუდმივად, ის რო გამოდის გამყრელიძე. მუდმივად ესე იქნება, ახლა ახალი შტამი, ახალი ტალღა. საიდან იციან ეს ახალი ტალღები გამაგებინ ნუ ერთი ვირუსში ზის თვითონ, ესე იგი, თუ რანაირად არის ახალი ტალღა, ესე იგი, ახალი ტალღა, მერე კიდე ახალი ტალღა, მერე კიდე, ხო, მერე თანა ის არა ქვია უსიმპტომო ავატყოფი. ხო, ანუ ავათახარ, გადატანილი გოქვს, ბატონო, ეს არის სერიოზული ავატყოფობა, მართლაც, თქვენ რატომაც გადაიტანეთ, მეც გადავით. არის ნამდვილად ძიმე ავატყოფობა, მითქოს თუ გართულება გაქვს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წინასწარ მოგვდე და მთელი საზოგადოება მოკლა ამის გამოკაც. თუ შეიძლება დაემართო, შეიძლება არა. და თანაც ვისაც გადატანილია, ისიც ხელახლა უნდა, იმანაც ხელახლა უნდა იცხოვროს, როგორც ავატყოფმა. ან დასაავატყოფებელმა. პოტენციურად. ეს არის მარაზმი და ახლა გასაგები იქ ამას იყენებდნენ იქ ამ ავატყოფობას, როგორც გამოიყენეს ამ გლობალურმა პოლიტიკურმა ძალებმა, და ეს უდიდესი პრობლემაა. ისიც გასაგებია, რომ კიდე და მე გადმოვალ, რომ ესე იგი, ისეთი მასალები ქვეყნდება უკვე, რომ ჩაიხედონ ამაში, აი განსაკუთრებით იმათმა, ვისაც ვინც აი ამ მასობრივი პროპაგანდის მსხვერპლია. აღარ არის დღეს პრობლემა რამე ინფორმაციის მოძიების და იქ შეთქმულების თეორიების ასაც ეძახიან, ეგერ არის იმაში, რა ქვია, შეუძლია ოფიციალურ საიტებს ღია წყაროებში ნახოს. ღია წყაროებშია ეს ყველაფერი. და უბრალოდ ინფორმაციის მიღების და გადამუშავების უნარი არ აქვს ბევრს და გონია, რომ მისი არაკვალიფიციური მოსაზრებები არის სწორი. რაც აწყობს ხოთაშორის ბევრს და იყენებენ ამ ხელისუფლებაში მყოფი ხალხი. ასე რომ ჩვენი წინადადებაა დროულად მოხსნათ ეს პრობლემა ორგანიზებულად. მაგის ყველა საშუალება არის დღესდღეობით. კი ბატონო. ნება იყოს. ნება, მთავარია ნება. და როგორც ხედავთ, ეს აქციეს უკვე პოლიტიკურ მოვლენად, პოლიტიკურ საკითხად იქცა ეს პანდემია. Ну, დამთავრდა ბატონო, ისარგებლეს სამით გლობალისტებმა და გააკეთეს თავიანთი საქმე ამერიკის შეერთებულ შტატებში ისე როგორც უნდა. თელ სოფლიო საჩვენეს. სანესა და ყველა ხალხი ახლა უკვე იწყება შემდეგი ეტაპი. როგორ გამოძრე ამ დაცემიდან და ჩაგვრიდან. ეხლა მე მოდი გამოვხატოთ, შევეცდები გამოვხატოთ რა საფრთხეებს ხედავ მე პირადად, მაგალითად ჩვენი ქვეყნისთვის. აი ძალიან საგრძნობლად იცვლება უკვე გეოპოლიტიკური სურათი. კი ბატონო. ჩვენს გარშემო ეს სარტყელები რო ქონდა შემორტყული, ეხლა მებიოსის ფურცელებით მიიღო რაღაც სახი, ხო, გადატრიალდა, მიეწება და ერთ წრეზე დაუბივართ. თან ეს წრე ვიწროვდება და ვიწროვდება. რა მაქვს მხედველობაში, რომ ის ინტერესი, რასაც რუსეთის ფედერაციას გააჩნია, ხო, კავკასიაში უკვე მკვეთრად გამოიხსახა. ჩამოყალიბებული სახე მიიღო. მე გავაკეთებდი შედარებას. ჩვენი დღევანდელი პერიოდი თითქმის ემთხვევა 1918 წლების პერიოდს, აი გავლენების მხრივ და მდგომარეობის მხრივ. ანუ მომავალი ეტაპი თუ შეიძლება იგივე სცენარით განვითარდეს, როგორც მაშინ განვითარდა, როგორც გააკეთა მაშინ რუსეთის რუსეთმა, რა ვთქვათ, იმპერია აღარ იყო და ახალი სახელმწიფოც შეერ არის ჩამოყალიბებული. აა, ის საბჭოთა კავშირის აღდგენა. აღდგენა ხო როგორც გააკეთა, აი როგორც შემოიყვანა ჯარები. რუსეთის იმპერიის აღდგენა საბჭოთა კავშირის სახით. სახით, ხო, აზერბაიჯანიდან და სამხრეთიდან ეს სამძლო მოქმედებები რო გააკეთა, აი იმ გზით შეიძლება ეს სცენარი ისევე განვითარდეს. ამისთვის ბევრი რამეები აქვს უკვე გაკეთებული, თუნდაც იგივე აი ეს პროცესი, რომელიც მოახდინეს, ახლა დაამთავრეს, ხო, პრაქტიკულად. დიდი ნაბიჯი გადადგეს, ყარაბაღის კვანძი გაჭრეს, მოლაპარაკებაზე წავიდნენ ესეთი აზერბაიჯანი და სასომხეთი ერთმანეთთან დასხდნენ უკვე საუბრობენ. დასვეს და შეათანხმეს, ახლა სომხეთს და თურქეთსაც ალბათ შეათანხმებენ დღე-დღეზე, ცოტა ხანში გარკვეულ შეთანხმებას მიაღწევენ.
ანუ სატყები ჩვენს გარშემო ეს შეიკრება შავი ზღვის გარშემო აქ გადაიკვეხლეს დაეჯახება ალბათ საკმაოდ მკაცრად და მკაფიოდ და გამოხატულად ნატოს ინტერესებს ნატოს ქვეყნების ინტერესებს იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად დაკარგეს კავკასია დღევანდელი მოცემულობით რეალურად დაკარგულია ქან ინგლისი ამას ვერანაირად ვერ შეეგუება უკვე მე რამდენი საუკუნეა ბატონ პატრონად თვლის თავს მთელი რუსეთის იმპერიის მემკვიდრე მართველი ისინი არიან აქედან გამომდინარე დღევანდელი ამერიკის მთავრობაც ალბათ ამას არ შეეგუება თუმცა გლობალისტების და ყველანაირად ვართ რეალურად ცხელი ომის საფრთხის წინაშე ჩვენთან კავკასიაში ამ პირობებში ახლა ეს მოქმედებები რასაც ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიცია აკეთებს და მუხტავს ჰაერს და ხალხს ამწარებს და ხალხის გამწარებაზე თამაშობს და ისეთ შეხლა შემოხლებს ამკვიდრებს რომ ეს ჩოლები ამბავია ახლა იმანის ცემა ტექნოლოგია ჩოლები ტექნოლოგია რომ მიაჩვიო ხალხი რომ თურმე შეიძლება ეგ კაც თავში სანაგვეჩას ხო მე ტოფიეს როლო ის რაღაცა ძალა იხმარო და დაუჯელი იყო და ეს აზრის გამოხატვა დაარქვა რაღაც მორიგის ისულელე ამ დაძაბულ სიტუაციით ეს ჩვენი დაუძინებელი მეგობრები, გარშემო რო გვარტია და გარემოცვაში რო გვარტ, ისინი ძალიან ადვილად ისარგებლებენ ამით და საბოლოო ჯამში შეიძლება შევიდეთ ძალიან მძიმე სურათში. შეიძლება ახლა დღეს ცოტა დაუჯერებლად ჟღერდეს ახლა ისე თქვა მე მინდა, მაგრამ აი ნახეთ, რასაც ერქვა დემოკრატია, ანუ ხალხის ნების გამოვლენა, ეს უკვე დამთავრდა. ამერიკის არჩევნება აჩვენა, რომ ხალხის ნების გამოვლენა დამთავრდა. ხალხის ნებას აღარაფერი ყურადღება აღარ ექცევა. მაშინ რა დარჩა? დარჩა ერთადერთი გზა ამბოხების გზით მოახდინო განთავისუფლება და ძალაუფლების ხელში აღება. სახალხო ამბოხების გზით, ანუ რევოლუციის გზით. ანუ არჩევნების გზით ეს უკვე პრაქტიკულად შეუძლებელია შენი აზრი გამოხატო და იმ აზრს ხალხმა ხარი დაუჭირო. და ამ ხარდაჭერის მერე შენ შეძლო ძალაუფლების ხელში აღება. პრაქტიკულად აი ჩემის შეხედულებით გუშინდელმა დღემ დამთავრებულმა არჩევნებმა ეს აჩვენეს. ამიტომ რეალური არის ესა, რომ მოხდება ალბათ მთელი მსოფლიო წავა ამ გზით, ამბოხებების გზით. ეს დაძაბულობა გაიზრდება, გაიზრდება, გაიზრდება და თვისობრიობაში გადავა, რაოდენობრიობა გადავა თვისობრიობაში, ეს კანონია. არავის გაუქმებია. არავის არ გაუქმებია, როგორც იყო ესე დარჩა ახლა. გინდა ეს შეცვალე შეხედულებები, გინდა არ შეცვალო, მოვლენა მოვლენად რჩება. და აუცილებლად გარდაულად, გარდაუვალი მივიღებთ ამ ასეთ განვითარებას, პროცესების ესეთ გზით განვითარებას, ჩემის აზრით. ამ საფრთხიდან დავიძრინოთ, ამისთვის აუცილებელია და საჭირო არის, რომ ორგანიზება გაუკეთოთ ხალხის ცნობიერების ამაღლებას და მშვიდობისკენ სწრაფვას და აი მდგომარეობის მშვიდობიან მდგომარეობის შენარჩუნებას. იმ ადამიანებმა, ვისაც ეს გვესმის, ვისაც ეს გჯერა, ვინც ცდილობთ ღმერთთან ვიყოთ და ამიტომ შიში მოიცილოთ და რაღაცნაირად ამას მივცეთ ორგანიზებული, აი საზოგადოებრივად ჩამოყალიბებული სახე. იგივე ჩვენ რასაც საუბრობთ ხოლმე, ახლა ცნელია ყველა ადამიანი ასეთ პირობებში აქეთ მოვიდეთ, იქეთ მივიდეთ, გავესაუბროთ, უთხრათ, აუხსნათ ჩვენი ისა შეხედულებები და ვაჩვენოთ გზა, რანაირად შეიძლება გამოსწორდეს სიტუაცია. მაგალითად, იგივე ეკონომიკურად, პოლიტიკურად როგორ შეიძლება გამოსწორდეს. აი ამ სისტემაში, რაც დღეს ჩვენ აქვს თავზე მოხვეული, აქ განვითარება არ არსებობს. ეს უბრალოდ ეს არ არის სისტემა შექმნილი ქვეყნის განვითარებისთვის და წინსვლისთვის. ეს არის დროებითი სისტემა, რომელიც იქცა მუდმივად, იმიტომ რომ ძალიან მარტივი გამოდგა საზარცოვად. არც არანაირი გამოსავალი ამ სისტემაში არ არის. სისტემა უნდა შეიცვალოს. ამ დროს კიდევ დამოკიდებულება აი ამ რევოლუციონერებს, რომლებიც ახლა ქუჩაში არიან და იმათ სხვანაირად სახელს ვერ დააქნევ.
დამოკიდებულება ესეთი აქვს. აი, ერთა იგივეს აბრძელებენ. ნახეთ უკვე რამდენი წლების მანძილზე გახვდერიან. აი ეს პიროვნება არის ცუდი, აი ეს არის ცუდი, აი შევარნაძე იყო ცუდი, გავსახურდია იყო ცუდი, მერე შევარნაძე იყო ცუდი, მერე მიშა იყო ცუდი, მერე უკვე ახლა ბიძინაძე იყო ცუდი, აი და მომავალში კიდევ რაღაც ცუდი იქნება. პიროვნებები ცუდი კი არ არიან. შეიძლება ზოგიერთი მართლა იყო ცუდი მათ შორის, მაგრამ პიროვნების ავკარგიანობა გამომდინარეობს სისტემიდან. ეს თვითონ სისტემა არის ისეთი, რომელსაც ვერანაირი კარგი პიროვნება ვერ მომართავს. ვერაფერს ვერ შეცვლი. ეხლა კიდეც რომ წავიდეთ ეხლა ჩვენ თქვათ და გამოვიყენოთ ის წინააღმდეგები თუ შესაძლებლობები და დავიწყოთ ეს ცდელობა გავაკეთოთ ამ სისტემით მომართოთ და გავაუმჯობესოთ, შეუძლებელია, ვერაფერს ვერ შევძლებთ, ვერ გავაუმჯობესებთ, თვითონ სისტემა არის შესაძლებელი. ეს სისტემური ცვლილება კიდევ არის თუ არა შესაძლებელი ჩვენისთანა პატარა ქვეყნისთვის. ალბათ ეს შეუძლებელია. აი მაგალითად ჩინეთმა თავისი იმ სისტემით, რასაც ინტეგრირებადი სისტემა ქვია, ეს ძალიან აშინებს დღევანდელ გამდიდრებულ ადამიანებს, ვისაც ალიგარხები ქვიათ, იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ, ეს თითქოს საფრთხე ემუქრება იმათ მითვისებულ ქონებებს, კარგად მოეხსენებათ, რანაირად შექმნეს თავიანთი ქონება და შიშის გრძნობა აქვს. არ გულისხმობს ეს ადამიანების ძარცვას, ეს არ არის სოციალიზმი, ინტეგრირებადი სისტემა. რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ გულისხმობს პირველ რიგში სახელმწიფოს მართვის სათავეში ისეთი ადამიანების ჩართვას, ვინც სახელმწიფო მოხელე არის და არა ვაჭარი სახელმწიფო აპარატის ხელში ჩამგდები. არამედ შინაგანად არის სახელმწიფო მოხელე, სახელმწიფო მოაზროვნე ადამიანი. მოღვაწე სახელმწიფო მოღვაწე და სხვანაირი შინაგანი განწყობის და სხვანაირი სულიერი განწყობის და ხედვის სახელმწიფოებრივი განწყობის მასშტაბური ხედვით, ხო, დღევანდელ დღეს აუცილებლად სხვანაირი სოფხედველობის, შეზღუდული აზროვნების და გონების ადამიანი ამ სისტემის მართვას ვერ შეძლებს. ანუ პიროვნება დგას პირველ ადგილზე და შემდეგ დგას სახელმწიფოს ჩართულობა ყველა საქმიანობაში, იმიტომ რომ შეუძლებელია დღევანდელ დღეს მოიმართოს წარმოება ხარდაჭერის გარეშე. როგორც ლისტმა თავის დროზე როდესაც ყოლისა და მოანგრია მთელი ლიბერალური ბიჟუტური, რომ ბაზარი დაარეგულირებს სამყაროს თითქოს. ეს მეორე მომენტია და აქ რა თქმა უნდა სახელმწიფო აპარატი რომ ყარად იდგეს და მოქმედებდეს, იქ ხდება ორგანიზება იმ რესურსების, რაც ბუნებრივი რესურსი ქვია. ადამიანური რესურსი, ბუნებრივი რესურსი, ეკონომიკის მობილიზება ხდება, ხო, სახელმწიფოს ხელში და ეს აღნიშნავს, რომ ვიღაცას უნდა წაართვა და არა, ბერეკით მან ახლა როგორ არის ესე იგი ცნებების თვითონ აი ის ცნებები, რომელიც დაამკვიდრა ლიბერალიზმმა ამ 17-18 საუკუნიდან განსაკუთრებით დღემდე, ამ ცნებების ამ ცნებებით ლიბერალისტთან ბრძოლა შეუძლებელია. რატომ? იქიდან გამომდინარე, რომ აბსოლუტურად ყველაფერი ეს არის, როგორ თქვა, ნონსენსი, მთლიანად, ანუ აზრისგან დაცლილი. ხო, შეუთავსებელია. შეუთავსებელია, თვითონ ცნება ლიბერალური დემოკრატიებიც თავისთავში წინააღმდეგობის შემცველია. ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნები, ხო? ამ დროს ეს გავშიფროთ თვითონ რა არის ლიბერალიზმი, რა არის დემოკრატია. მე ესე იგი თვითონ როგორ წარმოიქმნა, რას გულისხმობენ ამ დემოკრატიაში მაგალითად, რას გულისხმობენ ლიბერალებში, საწარმოიქმნა მაგალითად თანამედროვე ევროპული დემოკრატია, მე დავინახავ აბსოლუტურად განსხვავებულ სურათს. სხვა შეეს კარლ შმიტი, რომელიც ალბათ არის მე-20 საუკუნის უდიდესი მოაზროვნე, რომელმაც საერთოდ მოაზროვნე ამ სფეროში, რომელმაც საერთოდ აი კრიტიკულად თვითონ ლიბერალიზმის ენას მიუძღვა კრიტიკულად. აი თქვა ეს, რაც შეუძლებელია საერთოდ აი ამ ტერმინებით ოპერირება, იმიტომ თვითონ ნონსენსია, თვითონ ეს ყველაფერი არის ნონსენსი. და როგორ ბოლოს ეს ნონსენსი საგიჟეში გადავიდა, ხომ ახლა ნეოლიბერალ რაზეც ვილაპარაკეთ თავიდან, ანუ ჰომო ეკონომიკუსის კონცეფცია, ლოგიკური დასასრული. იგივე დაუშვათ რა არის მაგალითად. ხო და თავისი საფუძველი კიდე იმათ ის არ თუ არაფერს არ ამტკიცებენ. უბრალოდ ამბობენ ეს ზედა მორჩა. კი ბატონო. არანაირი მტკიცებულება არ მოყავს და არანაირი პროცესი არ მოყავს. ანუ წინააღმდეგე და ამ დისკურსიდან ვინც გადის, ის დამნაშავეა.
ხო, უკვე დამნაშავეა. უკვე დამნაშავეა, იმას ან რასისტია, ან ფაშისტია, ან ჰომოფობია, ან თავისივე შექმნილი ესე ვთქვათ ტერმინებით და თავისივე მიერ შექმნილი ესე ვთქვათ კრიმინალიზება ხდება მოწინააღმდეგის მოსაზრების. Da ეს დღევანდელი დღევანდელი ჩვენი მოცემულობის თავარი დამახასიათებელი ნიშანია. აი მაგალითად შტატებში რაც ხდებოდა. ეს აი ამის პირდაპირ აი ფილმი იყო მართლაც აი ღია ეთერში ეს ბრავალ ემიანი რა ქვია პლანიანი ფილმი იყო რასაც უყურებდით და ახაც ხდება. კი, ამას ნამდვილად ადამიანები გააცნობიერებენ გონებაში ჩამოყალიბდება დაილექება ეს ყველაფერი, დაждდება და ადამიანები მიხვდებიან რა საშიშნელების და საშიშროების წინაშე დგევარ დღევანდელ დღეს. ხო და აქედან გამომდინარე ხო რატო დავიწყე ამაზე საუბარი, რა აი უნდა ყველა უნდა შევათანხმოთ ესა, მოქმედმა ელიტამაც კარგი არის, ცუდი არის, ხო არის ვიღაცები ვინც არიან ახლა მოახერხეს და ამ ცვლილების მანძილზე ახალი შეიქმნა, ასე რომ ვთქვათ, გამდიდრებული ელიტის ელიტა. ხო, ესე თქვა. ხო, ფულიანი ელიტა, იმიტომ რომ გონებრივად და მორალურად არავინ არ შეცვლის. მაგას დავარქვა ჩვენ, ელიტა ნიშნავს ელიგოს ლათინური სიტყვა ნიშნავს რჩეულს, და ვისი რჩეული არიან ესენი? ესენი არიან მამონას რჩეული. მამონას რჩეული. ანუ დავარქვათ ესე მამო ელიტა. ახლა და მასე ელიტა მამონა. ხო, ეხლა მართლა ეს ხუმრობა რომ ვერ ზეკადავდოთ და არავინ არ შევაშინოთ. უბრალოდ უნდა შეთანხმდეს ეს საკითხი, რომ აქ არ მიდის ლაპარაკი ვიღაცის ძარცვაზე, იმსერე გადანაწილებაზე, გადმონაწილებაზე, როგორც მიშამ გააკეთა, მოვიდა გაძარცვა ეს ნაწილი, ვინც წინ მართავდა, ვინც წინაჯერზე მიითვისა და თვითონ მიითვისეს ეს ყველაფერი. ეხლა მოვიდა ახალი დავრობა, ესეთი რამე აღარ გაუკეთებიათ, ეხლა არ უძარცვიათ ხალხი, ხო? დღემდე არ იძარცვებიან ახლა. არ ბიზნეს ტერორდება, არაფერი თითქოს ამის მოგარი არ ხდება, მაგრამ მეორე უკიდურებას შევედით, ვიღებენ ვალს და ქვეყანა ვალებში ვარდება და იქ კიდე ვიღაცები ჯიბებს თავის. მაგას ქვია აბულია, ანუ ნების არ ქონდა. ხო, უძღებობა. ხო, ლათინურში. ქაუმაძღობა. არა, მაგას ქვია ნების არ ქონდა, პოლიტიკური ნების არ ქონდა, აბულია. ანუ უნე ქართულად უნების ყოფობა. და უნების ყოფობა, როცა პოლიტიკური ნების არ ქონით ავადყოფდება სახელმწიფო, ანუ მის მართველობა, ის გადადის ცოხნაზე. ანუ გადადის ცოხნელობაზე, ანუ რა ქვია, მწონარობაზე, ქართულ კაისიტყვებში. უცელ ღმერთობაზე. უცელ ღმერთობაზე და რასაც ლათინურად ჰედონიზმში ვარდება. და ესიც იგივე საფრთხე არის. რა თქმა უნდა, ეს იგივე საფრთხე, ორი მედლი, მედლის ორი მხარე. ორი მხარე არის, ხო, იმიტომ რომ ახლა წამ და წინ რომ გავიხედოთ ეს ასეთი მართლობა, ასეთი მდგომარეობა, რაშიაც ახლა ჩვენ ვართ შესული, ეს უბრალოდ ჩვენს სიბერეს არ უზრუნველყოფს. ეს ადამიანები ვერ შეძლებენ უზრუნველყონ ჩვენი თავების სიბერე. ანუ, როდესაც ჩვენ შევარდით მოქმედების პერიოდში, პრაქტიკულად სადავმოჩდებით გაფიქრებაც კი ვეშინია. და ჩვილებ თავო შემდეგი თავობა სადავმოჩდებით. შემდეგი თავობა სადავმოჩდებიან ამის შედეგად. ამის გაფიქრება კიდევ უფრო მეტად შემაძრწუნებელი არის და ამიტომ აქვე უნდა ვიფიქროთ და ვიმოქმედოთ რომ დავდგეთ სორგზაზე. სორგზა კიდე ეს არის. მეღვა ქვეყანამ გამოცადა ეს გზა და კარგად მიდიან. არა მარტო ჩინეთი, ხო ჩინეთი აფრიკაში რად მოიხსენება რომ ღრმად შევიდა და ბევრ ქვეყანაში გაბატონდა და შეარჩია სამ ქვეყნებიდან ინტელექტის მიხედვით ყველაზე წინწასული ქვეყანა არის ეთიოპია. და ის ეთიოპიაც ოდესღაც ისტორიული ექსკურსი რო გავაკეთოთ ჩვენი წინაპრების აშენებული ქვეყანა იყო. იქ ის მაღალი ქვეყანაა და ქალდეში ნაშონ ოქროებს და სიმდიდრეს ვერ დაგვიგებენ მაგის დეტალურ ახსნასაც. ხო, იქ ინახები აბისინია ერქვა და საქართველოს პატარა ახალამისინიას ეძახოდა. ხო, ეს ფოტოშოპის გავდა ახალამისინიას ეძახოდა. ეძახოდა, იმიტომ რომ იქიდან ჩამოტანილი ფულის ხარჯზე რო მე აი ეთმა შეინახა აქ ეს ფულები და რაღაცა. ნუ ამას რო დავანებოთ თავი ინტელექტით ის ეთიოპიელები სერიოზულად მაღალ დონეზე დგანან სხვა აფრიკელებთან შედარებით, პირადად ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, მე ბევრი მეგობარი ვიყავს. უძველეს ცივილიზაციაა. ჩემთან ერთად წავიდა ბევრი მეგობრები ვიყავს ეთიოპიელები, ქრისტიანებიც არიან, მართალია. უძველეს ქრისტიანები. კი და როგორც ამბობენ ის აქ ის კიდევ ნახება იქ არის და მაგრამ ბევრი სიწმინდეები აქვს და
მეტი უყვართ ნამდვილად. აზროვნებენ ისევე, როგორც ჩვენ და დასკვნებსაც და ლოგიკურათაც და მეცნიერული კვლევებიც შეუძლიათ. ანუ წინწა გონებრივად საკმაოდ წინწასული ხალხი იყვნენ. საბჭოთა მმართველობის დროსაც ამან თავის შედეგი გამოიწვია და ჩინელებმაც სწორედ ამაზე გააკეთეს. არჩევანდე ამ ქვეყანაში დანერგეს უკვე ესა ბოლო თვეების მანძილზე ამ სისტემა შეიტანეს, დანერგეს ინტეგრირებადი სისტემა და როგორც ამბობენ ელვისებურად მიაღწია წარმატებას ეთიოპიამ. ძალიან სწრაფად განვითარდა, ვითარდება და ჰეგემონი ხდება აფრიკის განაჩენ რეგიონში, ხო? აი მართველი გახდება ალბათ ცოტა ხანში. ის გამოც მომენტალურად დაიწყო ტიგრაის ოლქის, ესე იგი გამოყოფის კი არა, უფრო ცოტა აჯანყების პროცესი, რომლის უკანაც დაუძინებელი მეგობრები გამოდგა, ხო, რა თქმა უნდა. პროგრესის მამოძრავებელი ძალა. ეგრე არის. ამიტომ ხო დაუბრუნდეთ ისევე ჩვენს მდგომარეობას. მე მგონი აი ეს არის ჩვენი განვითარების გზა, ჩვენი მომავალი, ეს როგორმენაირად უნდა მივიღოთ ყველამ, რომ შინაგან წინააღმდეგობა არ ქონდეს და ეს დაუძინებელი მეგობრებისგან ორგანიზებულ ჯგუფებს რამენაირად გავართმეთ თავს, როცა იმათ ამყოლი არავინ არ ეყოლება და მხარდაჭერი არ ეყოლება. ეხლა რეალურად რომ შევხედოთ, ბევრი ჭკვიარული ადამიანია ჩვენ საზოგადოებაში, ეხლა ჩვენ პირადად გვაქვს ურთიერთობები. პრობლემსაც გულწრფელად ჯერათ, რომ აი ეს რაღაცა კარგი უნდათ იმ ადამიანებს, ვინც ქუჩაში დგანან და ყვირიან და დღეს მაგალითად პარლამენტში არ შევიდნენ. ნუ აღარ დავასახელებ ახლა კონკრეტულად ის ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, საერთო სიტყვით გვაღწევთ, ვითომ უნდათ მართლა რაღაცა კარგი უნდათ ქვეყნისთვის. ნუ ცოტა სავალალო არის ესე მოაზროვნე ადამიანებთან ურთიერთობა, მაგრამ არიან ეს ადამიანები, ისინი ჩვენთანაც გაზრდილები არიან, ბევრი ჩვენ ახლობელია, ბევრი ზოგიერთი ნათესავია, ზოგიერთი ოჯახში წევრიც არის და ამიტომ ჩვენ ამას ვერ ვარყოთ, ჩვენ საზოგადოებაში ვართ. საერთოდ მე ესეთი შეხედულება მაქვს პირადად ჩემი, რომ თუ მარტო მე მინდა, მაშინ მე მოვითმე და ჩუბას ვიქნები ჩემთვის, მაგრამ თორსა უკვე ბევრ ადამიანებს მინდა და ვეღარ ვითმეთ, ხო ეს უნდა მოხდეს ამის რაღაცნაირი თვისობრივი ცვლა, იმიტომ რომ უკვე რაოდენობა დაგროვებული. აი ის რაც ახლა დღეს გააკეთეს სამყაროში, ჩვენ დღევანდელ სამყაროში მოხდა, რაც აჩვენეს იქ ამერიკაში, აი შეერთებულ შტატებში ამ არჩევნების შემდეგ, ეს იყო დაპრესვა კიდევ უკვე დაგროვილი რაოდენობის, ანუ კიდევ უფრო მეტად დამოხდეს სიტუაცია და ეს არაფრით მეტი მუხტი შექმნეს. მეტი მუხტი შექმნეს. ანუ უფრო მეტად დაპრესილი, ასე და კი, ესე იგი სულიერი ქიმია ახლა იქ, ესე იგი დაწნეხილი და ინტოქსიცირებული და მიდის და მიდის პროცესს ხათაშორისი, ვისაც ახლა მალავენ სპაშოს მინისტრი მველია, მაგრამ პროცესს წავიდა უკვე ცალკეული შტატების დონეზე, წავიდა იქ ის დაარბიეს დემოკრატიული პარტიის ისინი რა ქვია ოფისები, იქ რასობრივი წავიდა უკვე ახლა ფეხებზე რომ აკოცნინებ იმას დაუშვა თეთრკანიანებს და იმას რომ ნიშნავ იუსტიციის სამინისტროს ადამიანის უფლებათა დეპარტამენტის უფროსად ადვოკატმა ჯო ბაიდენმა დანიშნა კრისტენ კლარკი. ეს ვინ არის ახლა ეს? ეს არის შავი უპირატესობის თუ ბლეკ სუპრემასი, ანუ თეთრი ხოებისთვის ეს გამოვიდა ბაიდენი თავის საპრეზიდენტო სიტყვის და ქვეყანა უნდა გავაერთიანოთ ჩვენ. და თავის გავაერთიანების მეთოდად ანუ გამოაწყო იქვე თქვა, რომ აი თეთრ იმას უნდა ვებრძოლოთო, თეთრ ნუ რასისტი კი არა, სუპრემატ ანუ თეთრი უპირატესობის მომხრეებსო, ანუ ესე რომ თქვა. ანუ ეს რას ნიშნავს ახლა, რომ ყველა ვინც არ წარმოა თეთრია, მამაკაცი განსაკუთრებით რო ქალები ცალკე ყავთ გამოყოფილი, ესე იგი ყველაფერს ყოფენ, ნუ კლასიკური ჯინგები არიან ჩვეულებრივი, როგორც აღწერილია დემონოლოგიაში, ზუსტად ისე მოქმედებენ, ხოლმე დაუხვევენ ეგრეა ნასწავლი. ხო და ესე იგი ყველა ჯგუფები უნდა გაყონ და უმრავლესობა და დამნაშავე ვინ არის, ესე იგი თეთრი ნორმალური მამაკაცი, ანუ ის ვინც მეოჯახე, ჰეტეროსექსუალსაც ეძახიან ჩვეულებრივ, ის დამნაშავეა. იმიტომ რომ ყველას ის ჩაგრავდა, ქალებს ჩაგრავდა.
ესე იგი ეწეოდა რა მასთან, ესე იგი სექსუალურ ცხოვრებას ისე რომ ის ხალი ესე იგი ოჯახში ოჯახური წერინით ზღუდავდა მას და ხმარობდა რა თავარია ენას გამოიგონა ამ ბოროტმა თეთრმა მამაკაცებმა გამოიგონეს ასენი ხო საერთოდ მომულებია და გონიათ რომ ენაც გამოგონებული ანუ დაждდა ვიღაცა და გამოიგონა ამათმა გამოიგონეს ენა და ამ ენით ჩაგრავა სწორედ იმიტომ რომ გენდერული ტერმინოლოგია რომელიც ქალისთვის არის ესე იგი ფემიციდი ანუ ის ქალის საჩაგრავა დამჩაგრელია ამიტომ კონგრესის დონეზე ქალბატონმა ნენსი პელოსიმ შეიტანა ახლა ეს კანონპროექტი სადაც იგრძალება გენდერული ნიშნით კონე სიტყვები და გენდერ ნეიტრალური სიტყვები უნდა მათ არის ცერე ჩვენ აქ გენდერული თანასწორობის ხეივანი კოტიგომში. ეს შოთა არის გენდერ ხეივანი ზიმდოდა. გურჯიძე. ხოდა ესე იგი ესენი, ესენი პიდე პლუსეს თეთრი ჰეტეროსექსუალი მამაკაცები ჩაგრავდნენ სექსუალურ უმცირესობებს. აფროამერიკელებს და ყველას ჩაგრავდნენ. ამიტომ დღეს დადგა მათი ესე იგი ჩაწიხვის დღე. ანუ მათზე უნდა იძიონ შური, ისინი უნდა ყველანაირად შეზღუდონ და გახადონ ესე იგი მორჩილი. ახლა ეს თეთრი ამ ადამიანებმა, ნუ ეს როგორ არის რაღაც ეცინაობდნენ ხო გასაგებია და ეს ადამიანები უესად აღმოჩნდნენ სრულიად ესე იგი არარეალურ სურეალისტურ რეალობაში. თავზე დაამხეს ტერიტორიალურ სამყაროს. წარმოვიდგინეთ, ამავე დროს ესე იგი ესენი ცოტა ხანს შეხედათ ბიბლიაზე რო იფიცებდნენ. ბიბლიაში მაგალითად რომელზეც ხელიედო პატუცენი ჯოს და ეს იმას რა ქვია, ვიცეს. ესე იგი მათ შესახებ კონკრეტულად წერია, რომ ექვემდებარებიან განტვინვას, მაგალითად. მათი ისინი რისვისაც ისინი რასაც ისინი ანუ ის ღირებულები რომელიც დავა და ქმედებები რომელსაც ახორციელებდნენ დაუხონებლივ ექვემდებარებოდათ მოგესწრებოდ განტვინვას. ანუ განტვინვას ჩაქოლვას ნიშნავს ქართულად. და ესენი ამ დროს როიდგა ეს ვატიცებული ეს ეცინააღმდეგებიან არა საოცრებაა ეს ხო აი ახლა ერთი თუთი წარმოვიდგინეთ ხო ბიბლიურ ეპოქაში ნუ მოსეს ჯული ხო არავის გაუქმებია ეს ხო ბიბლიურ ეპოქაში რომ ვიღაცას ეთქვა რომ 8 წლის ბავშვს აქ უფლება შეიცვალოს სქესი აი პატიცებული ჯორო ყოფილიყო იქ და რო ეთქვა ეს იქ რა თქმა უნდა მას ესე იგი რამდენი ფორმულებია ახლა მეთოდით ესე იგი გამოასალმებდნენ ცუდიზოპოლს ხო ნაადრე და ზოგადად რომელი ერთი ჩამოთვალო ხო არაფერს არ ვლაპარაკო უფრო განათლების მინისტრი ტრანსგენდერი რო ანუ ესე იგი ანუ თელია შეერთებული შტატების ესე იგი განათლებას უყურებს ტრანსგენდერი ანუ მაგალითად ხო წარმოგვიდგენია ეს რაც არის რა. ვერ წარმოგვიდგენია. მეშინია წარმოგვიდგენია. ხო ახლა ნუ ესეთი თემაა, ესენი ხო თავიდან მერას გადაგები და კიდე ცირკი ისე რომ მისი ვიცე ეს ისა რა ქვია, ქალბატონი კამალა. ქალბატონი კამალა ბატონ ჯოს, ესე იგი უკიჟინებდა იმას, რომ ის ქალებს ჩაგრავდა. თავის დროზე, როცა ისინი პრაიმერისში რო იყო, ესე იგი ეს ჯოს იმაშობდა. ახლა დაავიწყდა. დაავიწყდა ეს თავისი ნათქვამი, გესმის? აი ესეთ ბოტლებში და ესე რასიდან ბოლოს რომ მიუშვა. ფოლოს ესენი თემსოფლო ლიტერატურას აგზავნა. ანუ არის აიზეკ აზიმოვის ცნობილი ნაწარმოები და იქ საერთოდ წიგნები აღარ არის. ანუ ოთხ ფენათ არის გაყოფილი საზოგადოება და წიგნები აგზავნულია და ესე ტექნიკი ანუ ის არის რა ქვია ტექნიკოსები ერთ-ერთი კასტა არის, არის ეგეთი ტექნიკი ჰარლანი, ტექნიკოსი ჰარლანი. ასე თქვა და ის სადღაც პოულობს ციგნებს და ესე იგი ეცნობა და ხედავს რომ სხვანაირად არის, ეს ანტიუტოპია. იგივე დაუშვათ სხვა ანტიუტოპიებიც ხო არის, ერთი კარგი ფილმია კიდე ამაზონკი, ახალი ამაზონკი. პოლონური თუ გახსოვთ. ზუსტად მაგას ვიხსენებ. გაგინა ნორკაში და კალების სამყაროში რა აღმოჩნდა. და რა სამართლებენ. ფაქტიურად ნიმოზით რომ რაულებიან და კოცნით მე როგორ ხეს.
სუსტად რაღაც მიხსენებდი. ძალიან მაგარი ფილმი, ძალიან. და იქ რომ სასამართლოს რო უწყობენ და ეს რა წარმოთქმა. წინასწარმეტყველი გამოდგა. აა, ლაპარაკი. აი ეს ადგება და მაგალითად შოპენიო, კაცი არის ყო შოპენიო და ეს რა ადგება და შოპენი იყო ქალიო რო. შვილი არ ეთანინის გავწარებული მამაზე. არა ნუ და ბოლოს მათი ამ ანტიუტოპი ამ მის შემქმნელი რეალობის კაცი რო გავწარებული და მომონდო ესე იგი აი ესეთი მსგავსი რაღაცა ხდება და აღარც იცი ადამიანი ეს რომ დაუშვათ ხდებოდეს რაღაც ისეთ საზოგადოებაში რომლებიც არაფერ გავლენას არ ახდენენ ეს სამკეს აკითხება რა ამ ხალხის ხელში აღმოჩნდა, ამ შეშლილების ხელში აღმოჩნდა სოფლიოს უდიდესი შეიარაღება, უდიდესი უძლიერესი არმია, შემაძწუნებელი ტექნოლოგიები, ხელოვნური ინტელექტი და ასე შემდეგ და კითხვა ისმის ასეთი რომ ესენი საერთოდ ვისი ინტერესებით მოქმედებს, რა ძალაა ასეთი რომელიც აი ამ აბსოლუტურ ბოროტებას კადაგებს და ახლოს თავს კაცო ამკვიდრებენ ხო ამკვიდრებს ხო აკანონიზებს რა ფენომენია მე ჭი მაქვს ეს ადამიანების ხელით ნაკეთები არ არის ხო და კიდე აქ რო გამოდგა აქ რო ბაიდენისტები არიან აი მათ მოსონ კითხვას მე ახლა არ ტრამპისტი ვარ ბუნებრივია ტრამპი სხვა შეს წაიგითხეთ არჩევნების წინ დავწერე რომ ეს რა ქვია ის რომ ერთის მხრივ დადგა ჰილარი კლინტონი რომელიც ახლა ეს საერთოდ კაცობრიობის თანამედროვეობის უდიდესი ეს მოლენა პარტია მიგერ ეს საოცრება და საერთოდ კლინტონ მეორეს მხრივ ეს ეგოცენტრიკულად ეგო მართლა ეგოცენტრიული ტიპაში ტრამპი რომელიც უბრალოდ იმიტომ გახდა პოპულარული რომ იმდენად ამ დემოკრატებმა და აი ამ ნეოლიბერალებმა და ნეოკონებმა რომელიც ერთად იმდენად გააგიჟეს ამერიკელები რომ ეს უბრალოდ დაინახეს რომ ეს ქემაიც იმედის ნაპერწკალია გენდერულ ნეიტრალ ტუალეტებს მაინც ეს ბოდვეში მაინც არ არის და აი მაგითო ტრამპიზმი მაგია რომ დაინახეს ტრამპში რაღაც გადარჩენის ტრადიციული ღირებულებებისთვის მებრძოლი ადამიანი და ახლა როიბრძვის ადამიანი მას აი პატეება ის რაც ახლა ტრამპს ახასიათებსო ესე ვფიქრობდნენ მაგრამ ნუ რას უკაცრავად მივიღეთ ის რაც მივიღეთ ხო მიიღეს უფრო სწორედ მივიღეთ просто телекацомრიობისთვის საზარი საქმე. телекацомრიობა იმიტომ რომ იქ არის. ზარ სამაგალითო ხო იქიდან მოდის ორიენტირი. აქ ესე იგი აქ ჩვენი მუდამ რაღაც საზოგადოების ერთი ნაწილი რომ ეს რატომღაც მუდამ ვერ ერკვევა რაღაცეებში, თუმცა ბერძნული გასარკვევი ეს არ არის, განგებარ ერკვევიან. ესე იგი ფიქრობენ რომ ეს და საქართველოს დიდ სიკეთეს მოიტანს, დიდ სიკეთეს. და ეს ხომ ავადმყოფობად ჩამოგვიყალიბდა რომ რატომღაც გონია რომ ძალიან წარეთ მოვიტყუეთ თავს ეს ჩვენ რო ინტერესებს წარმოადგენს შეადგენს აი მაგალითად თუ ვიტყვით რომ იცი რა 2008 წელში რასაც თუ არ ჩვენ თუ უყურებდით ის არ უნდა ვთქვათ ხო ეს თურმე ის არის რა ქვია პატრიოტიზმი თავი დროზე იყო გამათი ჭეშმარიტება უფრო მაღლა დავაყენოთ თუ სამშობლო ჯერ უკვე არ წინააღმდეგობას რომ გვახსოვს და მოღალატედ გამოაცხადეს ვიღაცები რომ ჭეშმარიტების გარეშე სამშობლო გადგინდა სამშობლო ჭეშმარიტების ტყუილი შეიძლება სამშობლო იყოს მიზანმიმართული ხო რატო აპირისპირებ და რატო იტყუები ხო რა გონია ესე იგი რომ თუ მართალს იტყვი სამშობლოს აზიანებ მაშინ რადგინდა ეგეთი სამშობლო ტყუილზე აწყობილი ტყუილზე აწყობილი ხო ტყუილი ხო ის სამშობლო არა რა თქმა უნდა ასეთი ვითარებაა და რა ვიცი ახლა ბევრს ალბათ არც მოეწონება, იმიტომ რომ ტუნში ცხოვრება უყვარს კაცო საერთოდ ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ. არა მოუწონებელი ჩვენ არაფერი ვთქვი, ჩვენ მაგოთ როგორ უნდა ვიმოქმედოთ, ხო? რა საფრთხეები გვაქვს და როგორ უნდა ვიმოქმედოთ. ესეც ხო თქვით? მარტო საფრთხეზე ხარ ვილაპარაკია, მოქმედების გზასაც ვხედავთ და შესაძლებლობაც გვაქვს ეს განვახორციელოს. და ალბათ შეუდგებით კიდე ჩვენ ამ გზას და მივიტანთ ამას ხალხამდე. როგორც მე ჩვენ კარგად გვახსოვს ილია ჯავჯავაძემაც სწორედ ეგრე
გააკეთეს საგამაძლებო საზოგადოება რო იყო. ეტლით შემოიარა მთელი საქართველო და ყველგან ჩავიდა და ყველგან სიტყვა მიიტანა და ყველგან გამოაფხიზლა ეს ვისაც გამოფხიზლება შეეძლო და დააიმე და ვინსაც იმედი ჭირდებოდა. კი ბატონო, ნამდვილად ესე იყო და უბრალოდ ეს ის მოსაზრება რომ აი მარტო ეს აი ეს ეკონომიკის აი ეს მოდელია კარგი, როცა ესე იგი და ეს თუ მე ყოფილა მიღებული და მეტი ვალები უნდა იყო მეტი და ეს მეტად უნდა სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს იმაში რა ქვია ეკონომიკაში, უნდა წავიდეს ეს ყველაფერი ისე როგორც მიდის და ამას მოუნახო ლოგიკური გამართლებები, ოღონ უნდა რეიტინგებში გიწერენ ჩვენი მაიმუნებისთვის ხო არის ესეთი რეიტინგები, რომ აი მაგალითად კი ღარიბდები და ვალები გედება და საერთოდ იღუპები, მაგრამ სამაგეროდ ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსი აგიმაღლდა 2 პუნქტით. გერატუზემ წევს რა იმას აჩუქებდე ხოლმე სარკეებს. არაფერი არ შეცვლილა. 20 დოლარად რო იყიდეს მანჰეტენი. აი ეგეთი ამაში არ უნდა ვეყოთ ნამდვილად. და ამას უნდა დაუპირისპირდეთ ის, რასაც ქვია ინტეგრირებადი ეკონომიკა, იმიტომ რომ სხვანაირად ну амазе ვისაუბრებთ კიდე ახლა ჩვენ ისე ვიზახით მაგრამ ინტეგრირებადი ეკონომიკა თითქოს ახლა ხო ну არ არის ну თქვათ რა არის კი აუხსნათ კონკრეტულად როგორ უყურებთ სიტუაციას და საერთოდ აი ეს ტენდენცია არ არის კი არის ძალიან დიდი ზეწოლა მაგრამ არ არის ულტიმატური და იმპერატიული მთლიანად ამას თუ უშვებ, რომ ეს ყველაფერი იმპერატიული გამოუვალი სიტუაცია, მაშინ ესე იგი აღარ ღმერთის გჯერა და ზუსტად. აღარ მაშინ შეიძლება უნდა თქვა რომ მივატოვა ღმერთმა და აღარ მივატოვა ღმერთმა და ხო ასე შემდეგ. ხო, 4-5 ფიცს არის უშვებოდ შევკრათ და დავისვენოთ. ხო, ბატონო, უნდა იმოქმედოდა ეს ბედიც და გამარჯობა მესცა უნდა მოცახტებისო, როგორც რუსთაველი ამბობს, ამოვიდეთ თუ მოტოზე დავამთავროთ ჩვენ დღევანდელი ეთერი. კარგად ზარდებით. თუ რაღაცაში არ გვეთანხმებით დაწერეთ თქვენი მოსაზრებები, ესე ვთქვათ, ზოგიერთიან ფორმებში. კორექტულად და მივეჩვიოთ. დავიბრუნოთ ქართველების ცნობილი ზრდილობა, იმიტომ რომ სოციალურ სიტუაციებში უბრალოდ რო უყურებ ამ ყველაფერს, ხანდახან სასოზარგვეთა მიუფლება ხომ ისეაგინებენ ერთმანეთს, ესე იგი გეგონება ეს ამას მნიშვნელობა არ ქონდეს და საერთოდ ეს იყოს ძალიან კარგი და საშუალო საქმე. Ага, знаете, будет. А вам это еще будет.